ეს სახლი არის საკმაოდ დიდი ხნის აშენებული, დაახლოებით როგორც მე ვიცი 97-18 წელს. Და ჩვენ გადმოვედით აქ საცხოვრებლად 2015 წელს. დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ვეძებდით და ბოლოს მოვაგენით ამ ბინას, რომელიც მდებარეობს ჟვანიას ქუჩაზე. Ремонтის პროცესში ვიყავი უშუალოდ ჩართული ყველა ეტაპზე, რაც უბრალოდ ვიცოდი რომ უნდა გამეკეთებინა, იყო რომ ყოფილიყო ნათელი ბინა მაქსიმალურად, ყოფილიყო უფრო სადა, მარტივი და პლუს ფუნქციური. ჩამოვყალიბდით უფრო აი თეთრ ფერზე, რომელიც ოდნავ არის გადასული ნაცრის ფერში. რაც ფიქრობ რომ უფრო ესეთი მარტივი ფერია, არ ღლის. რაც შეეხება განათებას, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რომ უნდა ყოფილიყო ყვითელი განათება, თბილი, რაც მეც სიმყუდროვეს ქნის სახლში. იქიდან გამომდინარე, რომ ღია ფერის კედლებია, მქონდა არჩევანის საშუალება, რომ ვთქვათ, უფრო მეტი ფერები შემომეტანა უკვე ავეჯის და სხვადასხვა დეკორის სახით. ეს კომოდი შემთხვევით ნახე პინტერესტზე, მსგავსი კომოდი, ძალიან მომეწონა და გადავწყვიტა, რომ ამ დიზაინში გამომეყენებინა. რაც თავიდანვე ზუსტად ვიცოდი, იყო რომ მინდოდა პარკეტის გამოყენება და პრინციპში მთელ სახლში სამზარეულოს ჩათვლით გვაქვს ხის პარკეტი. ამ წყობას ქვია ფრანგული წყობა. იგი რეალურად ეს სივრცე არის მეორე სართულზე განთავსებული, რაც ყველაზე მეტად გასაოცარი იყო ჩვენთვის და სიურპრიზი. როდესაც მოვედით ბინის სანახავად და ეს გარე სივრცე დაგხვდა ეზოს სახით, ამან იქონია ძალიან დიდი როლი საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღებაში. არის რაც კლდოვან ადგილას ნაშენები ეს სახლი და აი ამ კლდის ფერდი არის, სადაც შევძელით ეზოს სივრცის მოწყობა. ეს ბაღი გამწვანება არის ან ჩემ მეუღლის დამსახურება, ის არის აქტიურად ჩართული ეზოს მოწყობის პროცესში, რასაც ვერ ვიტყოდი ბინის ინტერიერზე. იქ უკვე გადანაწილებული გვაქვს როლები. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქის ცენტრში მდებარეობს, არის ძალიან ყუდრო და ხმაურს მოწყვეტილი. სამზარეულო ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი სივრცე, ერთ-ერთი. გამომდინარე კიდევ ძირითად დროს უფრო აქ ვატარებ და ჩემს მეგობრებსაც სტუმრობს ყოველთვის აქ ვიღებ. სამზარეულოშიც გვაქვს გამოყენებული პარკეტი მთლიანად. მოხმარებაში ცოტა დისკომფორტი არის, თუმცა ძალიან მომწონს და რაღაცა ოთახის ვიზუალს აძლევს და უფრო მყუდროს ხდის. ცირედი დეტალებით არის შემოტანილი უფრო ეს ფრანგული სტილის გავლენა. მნიშვნელოვანია და სახასიათოს ქმნის ამ სამზარეულოს არის ხედი ეზოში და ეს ინტენსიურად შემოსული გამწვანება, რაც იყო მთლიანად დაფარული და ამიტომ გადავწყვიტეთ აი ფანჯრის ჩასმა, რამაც ერთი რომ ძალიან დიდი სინათლე შემოიტანა და მეორე ვიზუალურად არის ძალიან სასიამოვნო. საძინებელს ძირითადად დომინირებს ბარხატის ფაქტურა, საწოლის ეს თავიც და ეს დეტალიც არის ბარხატის. ერთმანეთთან საკმაოდ ისეთ საინტერესო ერთობლიობას ქმნის საბოლოო ჯამში ეს ცისფერის და ვარდისფერის კონტრასტი. რაც შეეხება კარადას, ეს თავიდანვე პრინციპში ძალიან მომწონდა და მინდოდა რომ რაღაცა დეტალში დარაბის სტილი გამომეყენებინა და სრულიად შემთხვევით წავაწყდი ერთ-ერთ მაღაზიაში ხის დარაბებს, რომელიც უკვე შემდეგ
ჩვენ ხელოსანს მიუტანე და სიმაღლეშიც ერთმანეთზე გადაკერება მოხდა და შეღებვა და საბოლოო ჯამში მივიღეთ ესეთი ეფექტი. Ეს არის ჩემი შვილის ოთახი, უმცროსი შვილის ბიჭის. ძალიან უყვარს ასტრონომია, პლანეტები, ძალიან აინტერესებს. ამიტომ არის ეს დეტალებიც მისი პლაკატი. ასევე გვაქვს ესეთი წითელი კომოდი, რომელიც ვიზუალურად ძალიან წააგავს ესეთ სკოლის შესანახ სათავსოებს და არის ძალიან ფუნქციურიც. Ეს არის ჩემი უფროსი შვილის ოთახი, გოგოსი. აქ აქვს თავისი სამუშაო და სამეცადინო სივრცე. ეს არის ძალიან ძველი მასიური ხის კარადა, რომელიც აღმოვაჩინეთ ჩემს მეუღლის მშობლებთან სარდაფში და გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა რესტავრაცია გაგვეკეთებინა და ახალი სიცოცხლე მიგვეცა, ასე ვთქვათ. Мы мгония, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია სახლში იგრძნო ყუდროთ და მშვიდად თავი. სრულ ჰარმონიაში ვარ შეიძლება ითქვას ამ ბინაში ცხოვრებისას და საბოლოო ჯამში მგონია, რომ ისეთი შედეგი მივიღეთ, სადაც თითოეული ოჯახის წევრი თავს გრძნობს კომფორტულად.